Ელი 13 ივნისის ტრაგედიიდან მდინარე ვერის ხეობაში მომხდარმა სტიქიამ 22 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, ორი ამდრომდე დაკარგულია. Ძლიერი წვიმის შედეგად მდინარის ადიდება და ბეთანის გზაზე მეწყერი დამანგრეველი აღმოჩნდა ქალაქისთვის. დაიგრა საგზაო ინფრასტრუქტურა, დაიტბორა სვანიძის ქუჩა, გმირთა მოედანი და მზიურის პარკი. თითქმის სრულად განადგურდა თბილისის ზოოპარკი. Ათეულობით ოჯახი ღიაცის ქვეშ დარჩა. Დღეს ვერის ხეობის ტრაგედიის მსხვერპლთა ხსოვნის დღეა. Ჩვენი კორესპონდენტი ნიკა საჯაია გვერდზება ახლა პირდაპირ ეთერში. ნიკა, როგორ იხსენებენ ტრაგედიას უშუალო თვითმხილველები? Თამნა, მიუხედავად იმის, რომ ამ ტრაგედიიდან 6 წელია გასული, დღეს ამ თემაზე ემოციის გარეშე საუბარი უჭირთ იმ ადამიანებს, ბუნებრივია, რომლებმაც დაკარგეს ოჯახის წევრები. Მე მაყურებელს შევახსენებ, რომ 13 ივნისის ტრაგედიის დროს 21 ადამიანი დაიღუპა, ორი ადამიანი ამდრომდე ითვლება უგზო უკლოდ დაკარგულად. აქ იმყოფებიან სწორედ გარდაცვლილთა ოჯახის წევრები, მე ვიმყოფები 20 ივნისის მემორიალთან, სადაც მათი ხსოვნისადმი გამართება პანაშვიდი, ასევე აქ იმყოფებიან მთავრობის წარმომადგენლები და ეს ოჯახები მადლობას უხდიან საზოგადოებას იმისთვის, რომ არ ივიწყებენ 13 ივნისის გარდაცვლილ ადამიანებს. რაც შეეხება სტიქიას, მე ჩვენ ასევე ვიმყოფებოდით სვანიძის ქუჩაზე, სადაც ყველაზე დრამატული ულად განვითარდა მოვლენები ამ ქუჩაზე დაახლოებით 00 საათსა და 13 წუთზე. უკვე 14 ივნისს განსაკუთრებული სახიფათო ზონად იყო ის უკვე გამოცხადებული. იქ დაიღუპა რამდენიმე ადამიანი და მაშველები მთელი ღამის განმავლობაში ცდილობდნენ დატბორილი სახლებიდან გამოეყვანათ მოქალაქეები, ბავშვები, ქალები. მთელი ღამის განმავლობაში მიმდიოდა სამუშაოები. 6 წლის შემდგომ კი აქ უკვე სურათი რადიკალურად შეცვლილი დაგხვდა. იქ სადაც ერთ დროს მჭიდრო დასახლებული ქუჩა იყო, ფაქტობრივად როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, დაცარიელებულია ეს ქუჩა, იმიტომ რომ დაზარალებულთა დიდმა ნაწილმა იმ ქუჩაზე გაგრძელება ვეღარ შეძლო, ცხოვრების ნაწილი კი არის გადაყვანილი თავშესაფარში. დაზარალებულია ოფიციალური მონაცემებით 200-მდე ოჯახი და 1000-მდე ადამიანი და იქ მცხოვრები მოქალაქეები სულ რამდენიმე ოჯახი არის დარჩენილი, რომელიც ამ ტრაგიკულ ღამესაც იქ იმყოფებოდნენ. საუბრობენ, რომ მათთვის ყოველი 13 ივნისი არის შიშთან ასოცირებული და მათ არასდროს დაავიწყდებათ დღე, რომელმაც შეცვალა მათი ცხოვრება. მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ, რომ გახსოვთ ჩვენი შვილები, ჩვენი ახლობლები ეს მძიმე და ტრაგიკული დღე და მოხვედით, რომ კიდევ ერთხელ გვერდში დაგვიდგეთ და ნუგეშინეთ. მე 6 წლის წინ მარიამი ივლიტასთან ერთად შეიწირა 13 ივნისის სტიქია. ანუ ისინი ერთად მეცადინეობდნენ, გამოსვლის ემზადებოდნენ და მაშინ წყალი რაცა შევიდა სახლში და მიფარებოდა სახლი, ამიდან სახურავზე და სახურავიდან ითხოვდნენ შველას. და სამწუხაროდ რაცა მაშველები მოვიდნენ, უკვე შეძლეს მხოლოდ გადაერჩინათ მილიტას მეუღლე, ვინაიდან გოგონები მას უკვე ხელში უკვე აღარ ყავდა ხელიდან. გამის 10 საათზე რო დაიწყო წვიმა, პირველის ნახევარზე დაიწყო დატბორვა. მთელი მეზობლები გავიდნენ მოასწრო, თითქმის ყველა მავიდა. 4 ადამიანი დაიღუპა ამ ქუჩაზე, უფრო სწორედ 5-0-დან 16 მეტრზე აიწია წყლის დონე. რა ვიცი, ეს ბუნებრივი მოვლენა იყო მაშინ და დაემატა ადამიანების ჩარევაც, რაღაცები, რაც არ უნდა მდგარიყო ხეობაში და იდგა, ისინი მიაყარა ტუნებს, მერე მიყვა ხეები და მან გამოიწვია დატბორვა. სტიქია ძალიან სწრაფად მოვიდა, ძალიან სწრაფად განვითარდა პროცესები, იმდენად სწრაფად, რომ პრინციპში შეუძლებელი იყო რაიმე ზემოქმედება. Ну, მაქსიმალური შევძელით, რომ გაკეთებინა, გადაგვერჩინა ის ხოველები მაინც, რომლებიც სხვა შემდეგ პერიოდს გადაურჩა. დაიღუპა საერთო ჯამში 300-მდე ცხოველი, 3 მაჩოლი და გარდა ამისა დაიღუპა 3 ადამიანი ზოოპარკის თანაშრომლები, რომლებიც ძალიან ინტენსიურად მუშაობდნენ ცხოველების გადარჩენისათვის. თამამად, მაგრამ ვარ შეძლეს მას ის დამკლავება.
ტრაგედია, რომელიც არასდროს დაგვავიწყდება და ტრაგედია, რომელმაც ასევე გვასწავლა ერთიანობის ფასი. ასეთ შეფასებები ისმის უკვე 13 ივნისიდან 6 წლის შემდგომ, რაც შეეხება აქ ერთ წელიწადში უკვე გაიხსნა მემორიალი 13 ივნისის დაღუპულ თახსოვნისადმი და ამ წუთებში აქ იმყოფებიან, როგორც მე უკვე გითხარ, დამაყურებელი ხედავს კადრში გარდაცვლილთა ოჯახის წევრები, ადამიანები, რომლებიც დაზარალდნენ 13 ივნისს და რიგითი მოქალაქეები, რომელთაც ახსოვთ მუნებრივია ეს დღე. აქ ასევე იმყოფება საქართველოს პრემიერ-მინისტრი და თბილისის მერი, რომლებიც აპირებენ, რომ უკვე პარკვისის გადახდის შემდგომ გააკეთონ მედიისთვის კომენტარი და ბუნებრივია მათ განცხადებებსაც ფორმულა პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. Thank you.